მამულისადმი თავდადებული წიგნის პრეზენტაცია დღეს ბათუმში გაიმართა. მასში საქართველოს ეროვნული გმირის ჟიური შარტავას ბიოგრაფიული ცნობები და მოღვაწეობა ასახული. წიგნი ბათუმის მერიის პროექტ თავისუფალი ინიციატივების მხარდაჭერის ფარგლებში გამოცხადებული კონკურსის საფუძველზე გამოიცა. სულ 300 ეგზემპლიარი დაიბეჭდა, რასაც 9000 ლარი დასჭირდა. პრეზენტაციას ავტორებთან ერთად საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. წიგნი ეძღვნება დამოუკიდებელი საქართველოს პირველი ეროვნული გმირის ჟიული შარტავას ცხოვრებასა და მოღვაწეობას, მის დამოკიდებულებას აჭარისადმი, სრულიად საქართველოსადმი, და გამოვიდა სულ 300 ეგზემპლარი და გათვალისწინებული არის ყველასათვის, ვისაც სურს, რომ მიიღოს ეს წიგნი და მას გაუკეთოს სათანადო რეაგირება. დიდი მადლობა. საერთოდ მინდა თავიდანვე ვთქვა, რომ აჭარაში, ბათუმში, კერძოდ განსაკუთრებულად ეპყრობიან ბატონიშვილის სახელს, ისე როგორც მთელ საქართველოში, მაგრამ აჭარაში ეს გამორჩეულად კენდება და ალბათ ამის ახსნა იმაში მდგომარეობს, რომ აქ არის ბევრი ის ადამიანი, რომელიც მასთან ერთად მუშაობდა, მოღვაწეობდა და ეს სითბო ურთიერთობის საოცარი განცდა დღემდე შეინარჩუნა ამ ადამიანებმა და მე მათ მადლობა მინდა ვუთხრათ ამ საოცარი განწყობის გამო, საოცარი სურვილის გამო შეინარჩუნონ ყოველივე ის, რაც ბატონიშვილის ხსოვნასთან არის დაკავშირებული.